სახელით მამისათა და ძისათა და სულისათა წმინდისა. დღევანდელ დღეს, ბზობის დღეს, ეკლესია ხდება დიდი ზეემით, ისე როგორც იერუსალიმში ხდებოდა იესო ქრისტეს. და ერთი რამ არის, რაღაც აოცრება ხდება ხოლმე ბზობაზე, მოდის ყველაზე მეტი ხალხი ეკლესიაში. აღდგომაზე, შობაზე, რაღაცა ძალა ამუძრებს ადამიანს, როგორც შეეგებოს სიხარულით. ესე მოხდა იერუსალიმის შესახება აქაც, მაგრამ ერთი რამე უნდა გვაფრთხილებდეს და ერთი რამე უნდა გვაფიქრებდეს, რომ ის ხალხი, ვინც ერთი კვირის წინ ქრისტეს დიდებით ხდებოდა და ოსანას უძახდა და საკუთარ ტანსაცმელს იხდიდა და ფეხქვეშ უგებდა ხალიჩად, ერთ კვირაში ქრისტე ჯვარზე გააკეთა და პროდენ ჯვარსაცო. აი ეს არის ადამიანი. ეს რომ უნდა ვევედრებოდეთ ღმერთს, რომ იმ ადამიანების რიგში არ დავდგეთ, ვინც ყიროდა ჯვარსაცო. ან არ გავჩუმდეთ. ჯვარცმის დროს ყველა კი არ ყიროდა ჯვარსაცო, ზოგი ჩუმად იყო. და დუმილით გაყიდა იესო ქრისტე. ბზობის დროს მიზეზი ბზობისა იყო, ან დუმილი არის ღვთის ღალატი. ზოგჯერ გაჩუმება არაფერ შეიძლება. აი ახლა რომ გაჩუმდეს ამ სიტუაციაში ხალხი, რაც საქართველოში ხდება, ქრისტიანი ვერ შეიძლება. ეგ ახმა უნდა ამოიღო პირდაპირ, იმიტომ რომ ეკლესიის მტრების თავხედობას უკვე საზღვარი აღარ აქვს. ეკლესიის მტრების ბობოქრობა საზღვარი არ აქვს, მაგრამ მე-18-ს ვეტყვი და თუ მოისმენ, ალბათ უსმენენ კიდევაც, მე ვფიქრობ, თუ გაითვალისწინებენ, კარგი იქნება. ნახეთ რა ხდებოდა, როდესაც იესო ქრისტე დიდები შევიდა იერუსალიმში, რატო მოხდა ეს? იესო ქრისტეს უთხრეს, რომ შენი მეგობარი ლაზარო, რომელიც შენ გიყვარსო, ცუდად არის და კვდება. და მოდიო, უშველეო, ილოცე, რომ გამოაჯამთო და როგორც ხევს აჯამთელებ და კურნავ. მაცხოვარი ამ ამბის გაგების შემდეგ ორი დღე ჩერდება აყოვნებს, არ მედის და ორი დღის შემდეგ ეუნება მოციქულებს. მე რომ მითხესო, რომ ლაზარე ცუდად არისო, ლაზარემო დაიძინა. და მოციქულებს გაუხარდება და ეუბნება, თუ დაიძინა, კარგია, ძილში აუტყოფი გამოდის. გამოჯავრთელდებაო და კარგად გახდებაო და ცხონდესო, იცოცხლებს. მაგრამ ქრისტე ეუბნება, არა, ლაზარე მოკვდაო. და ამის შემდეგ მაცხოვარი მიდის ლაზარესთან, ლაზარეს სახლში, ბეთანიაში, სადაც მისი დები მართა და მარიამი, მენელსაცხებელი დედები, ქრისტეს ერთგული მსახურები არიან. ეს ქრისტეს საყვარელი ოჯახი იყო. მართა გამოეგებება შორს, ჩაუვარდება ფეხებში. თავიდანვე მართა უფრო რაღაცა ერთ-ერთი აქტიური ადამიანი იყო, გახსოვთ მაცხოვარი, რომ ესტუმ რა ოჯახს, მაშინაც უფრაშლი და მარიამი უფრო უსმენდა მაცხოვარს. აი ახლაც მართა მიდის ფეხებში, უვარდება და ეუბნება, შენ რა ყოფილიყავი, არ მოკვდებოდა ლაზარეო. ეკითხება მარიამის ადარიო, მარიამის სახშია ეუბნება. შემდეგ მარიამიც მოდის, გაიგებს, რომ ქრისტე მოვიდა და მოდის. მაცხოვარი ზეგებებიან დები ფეხებში, უვარდებიან თაყვანის ცემენ მათს და იგივე სიტყვებს იმეორებს მარიამიც, რომ შენ რა ყოფილიყავი, არ მოკვდებოდა შენი მეგობარი ლაზარეო, შენ ხო ყველაფერი შეგიძლიაო და შეძლებდი რომ გაგეკურნა ის. ამას გულისხმობენ და აქ წერია ცრემლეოდა იესონო ტირის ქრისტეს. აქედან ჩანს ქრისტეს ადამიანური ბუნება, რომ ეს არის სრულყოფილი კაცი, ასევე როგორც სრულყოფილი ღმერთი. და ამის შემდეგ ქრისტე მიდის საფლავთან და ეუბნება, სადარიო ლაზარეო, ძალიან კარგად იცის ყველაფერი ქრისტემ, სადარი, მაგრამ ამას ყველაფერი როგორც ღმერთმა ყველაფერი იცის, მაგრამ როგორც კაცი კითხულობს ამას სხვების გასაგონად. და როდესაც ეუნებიან, მიუნიშნებიან ადგილს, ეუნებიან, გადააგორეთ ლოდიო და ხალხი ეუნება, უფალო ყარსო ეს კაცი, 4 დღეა მოკდაო, უკვე ხრწნა დაიწყო და ყროლდებაო, წარმოიდგინეთ 4 კაცი 4 დღე რომ მოკდება, კაცი ჯერ აკრა დღეში ჩავარდება და პალესტინაში, სადაც 30-35 გრადუსამდეა სიცხე ხოლმე. რა დღეში ჩავარდება, გვამი წარმოიდგინეთ. და ლოდს გადააგორებენ, მაცხოვარი აღიხილავს მაღლა და ეუნება, მამაო შეყოველთვის მისმენდი, ეუნება. იონი ოქროპირიძახის ამ დროსო კი არ თხოვსო მამასო, რომ ძალა მომეცი გაღვადგინო, არამედო როგორცო ღმერთი აკეთებს ყველაფერს ამას. და პირდაპირ ეუნება, ლაზარე გამოდი გარეთ. და მკვდარი ლაზარე, რომელიც შეკრულია, გამოდი სახვევლებით, წარმოვიდგინეთ რა ხდება. და ხალხი არის გაოგნებული.
ამის შემდეგ მაცხოვარი მიდის და შედის იერუსალიმში დიდებით. და მას ხვდებიან როგორც მეფეს, როგორც იმპერატორს, ბრძოლებში გამარჯვებულს, ტრიუმფით, როგორც რომში ხვდებოდნენ იმპერატორებს და ყვინიან ოსანაც ესა დავითისა, ადიდებე როგორც ღმერთს, ადიდებე როგორც მეფეს, ღვთის რჩეულს, როგორც მეფეს. და ამაზე შურით აფსილი ფარისევლები, რადგან მათთვის მთავარი იყო ხალხის დიდება, იძახიან, ახერ ა სიტყვებს გეუნებიანო, გააჩუმე ეს ხალხიო, ესეთ სიტყვებსო მარტო მეფეს ეუნებიანო, ანუ ღვთის რჩეულებსო. და სხვა ქრისტე ეუნება ერთ ადგილას, ესენი რომ გაჩურდნენ, ქვები აყაღადებიანო. და განარ გაგიგია თო რომ ზუზუმტოვართა ბავშვების სპირიტი ხდება ღვთის დიდებაო. და აი ესეთი დიდებით შევძანდება იესო ქრისტე, სამყაროს შევქმნელი სიტყვა ღვთისა, მესია მხსნელი თავის ქალაქში იერუსალიმში, სადაც იცის რომ ერთი კვირის შემდეგ იგივე ხალხი დაიწყებს წვირის ჯვარსაცო. მაგრამ ნახეთ რა საოცარი რა ხდება. რამოდენიმე ხნის შემდეგ ქრისტე მიდის ბეთანიაში ისევ და მიდის მართას და მარიამთან და სტუმრობენ მარიამი მართა და ლაზარე მკვდარი ნახევრად გახცნილი და ყარდა უკვე წარმოიდგინე. სუფრაზე ზის ქრისტეს და ერთად და ტრაპეზობენ. ხალხი მოდის ანახავად ქრისტესი, არაიმდენად ქრისტესი, რამდენად ამ მკვდარი კაცის დაფონდოდა, რომელიც გაცოცხლდა. და რო უყურებენ მკვდარ ლაზარეს, რომელიც თვალსაჩინო მაგალითია, თუ როგორ შეიძლება მკვდარი გაცოცხლდეს, ესეთი სასწაული, ერთ-ერთი უდიდესი სასწაული, მე ვფიქრობ ძალიან დიდი სასწაული, აღესრულა, უფრო ადიდებენ იესო ქრისტეს და ამით კიდევ უფრო ბოროტდებიან ფარისევლები იმის მაგია, რომ მიხვდნენ რაც გააკეთეს. თავის შეცდომას მიხვდნენ და თქვა რომ ღმერთო, გვაპატია რომ ვწდებოდით ქრისტეში, რომ ეს კამკაცში არასწორი წარმოდგენა ჰქონდა. ნახე რა სიძახი. ლაზარე მოკლათ. 4 დღის მკვდარი კაცი გააცოცხლა, იძახიან, ლაზარე მოკლათ. მეორედ გადაწყვიტეს მისი მოკლა, იმდენად დაუბრმავდა დგონება ღვთის მტრებს, რომ მისი მოკლა გადაწყვიტეს. განაიგივეს არა გავს დღეს ლიბერალების და ზოგიერთი ადამიანების, ახლა აღარ მინდა ვილაპარაკონ ტელევიზიებზე. გინა იგივე იყოს, გინა რუსთავი ორზე და იმას, როდესაც ღმერთს აგინებენ, ხედავენ 20,000 საუკუნოვანი ისტორია ქვეყანას. ხედავენ ქრისტიანობას, რამდენი სასწაულებია გახსრულებული, რამდენ სასწაულებს აკეთებს იესო ქრისტე. საერთოდ რეები აღესრულება, ცეცხლი გადმოდის ზეციდან აღდგომა დღეს. მართლმადიდებლური სტილი, ძველი სტილი, ძველი კალენდრით, მართლმადიდებელი პატრიარქის ხელში მხოლოდ და მხოლოდ. არა მონოფიზიტის, არა კათოლიკის, არავის ხელში. ხედავენ რომ მართლმადიდებელი პატრიარქის ხელში იერუსალიმის პატრიარქზეა ლაპარაკი. დინარეს აკურთხებს იორდანეს და ნათლის ღებას დინარე ჩერდება, ტრიალდება და აღმართში იწყებს სიარულს. ხედავენ ამხე რამდენი საოცრებები ხდება ეკლესიაში და იმის მაგიერ, რომ შეინან უნდა თქვან, ღმერთო გვიშველე და გვაპატიე, იძახიან მოდი ლაზარე მოკლათო, ზუსტად იგივე სიტყვებია, როდესაც დღეს ეკლესიას ემტერებენ. და რითი დაამთავრებენ ეს? რითი დაამთავრეს ფარისევლები? რითი იერუსალიმი დაკარგეს? დევნა შევიწროება და რომელებისაგან დევნა ქონდა. ეკლესიასთან მებრძოლი ყველა ადამიანი კატასტროფით ამთავრებს თავის ცხოვრებას. იესო ქრისტე იძახის ეკლესია ლოდია თავკიდულეს, კუთხის ლოდია. ვინც ამ ლოდს დაეცემა, ქრისტე იძახის დაემტრევა, ვისაც ეს ლოდი დაეცემა, გასრისავს. ესე დაემართა ნერონს, რომის იმპერატორს, ეკლესიის მებრძოლს, რომელსაც რომი გადაწვა ქრისტიანების გამო, გახსოვდა, ხარხარებდა და იცინოდა. ესე დაემართა ტრაიანეს, ესე დაემართა ყველა დიდ მებრძოლს, იულიანე განდგომილს, რომელმაც მთელი ცხოვრება ქრისტესთან ბრძოლაში გაატარა და ბოლოში ცხელების ბლოკებმა ჩაქოლეს და მისი ბოლო სიტყვები იყო: შენ მე მაჯობე გალილეველო. აი ესე დაამთავრა ცხოვრება. ესე დაამთავრა ვლადიმერ ულიანოვმა და ძალიან ბევრმა, რომელსაც მიწაარღისებია და ბევრმა და ბევრმა. ეკლესიასთან ბრძოლა დასაწყისშივე განწირულია. პირდაპირ სახარება იძახის, რომ მეორედ მოსვლის დროს მესია მხსნელი იესო ქრისტე დაამარცხებს ეშმაკს და ყველა მის მიმდევრებს და საუკუნო გეენიაში გაუშვებს. ეხლა მაინც დაფიქრდნენ და გაჩერდნენ. ეხლა მაინც შეჩერდნენ. და ნუემს გავსებიან იმ ადამიანებს, ვისაც ლაზარეს მოკლა უნდოდა და გაცოცხლება. ლაზარეს ვერ მოკლავენ. ლაზარე,
ეპისკოპოსი გახდა კონძულ კვიპროსზე და პირველი ეპისკოპოსი იყო კონძულ კვიპროსის. მართავდა და დღესაც მისი უხსნელი სხეული დევს კვიპროსში. დღეს ძალიან ხშირად უკითხოლმე ადამიანებს, როდესაც აკითხავს სვამენ უფრო სწორედ ესეც რომ აი მამო აი ადამიანი რომ მოკვდება მერე რომ შეინანოს არ შეიძლება თქვა სიკვდილის შემდეგ. ეკლესია ასწავლის რომ სიკვდილის შემდეგ სინანული არ არის. რომ სიკვდილის შემდეგ ცოდვილები მხოლოდ გმობენ და შეურაცხყოფენ იესო ქრისტეს. შემდეგ სვამენ ესეთ კითხვას, კი მაგრამ ჯოჯოხეთში ვინც არის მათ მოხო შეუულია თქვან რომ ღმერთო გვაპატი ეხლა. ისინი ამას არ იძახიან. დღევანდელი შემხედვარე ლიბერალების და ეკლესიის წრებისა, რასაც ისინი ამას ასწავლს ხედავენ და ამის შემდეგ მაინც მტრობა უნდა ეკლესიის. უკვე ადვილი წარმოსადგენია ჯოჯოხეთში მოხვედრილები. ეკლესია იძახეს ესეთ ადამიანებს, რაც მოხდება ქრისტეს წერი. მაც ხوري ხო იძახეს წარმედით ჩემგან წეულო საუკუნო ცეცხლში. პირდაპირ ქრისტეს სიტყვები და ქრისტე რასაც იძახეს ყველაფერი სრულდება. სადა დედამიწა გადავა, ჩემი სიტყვები აღსრულდება ყოველები. ყოველი იოტა აღსრულდება, რაც აქ წერია იძახეს მაც ხوري. ამიტომ ესეთი ადამიანებზე მაც ხوري და ეკლესია გვასწავლის ესე რომ ჯოჯოხეთში მყოფნი სინანულს კი არ გამოხატავენ. პირდაპირ იწყებენ გმობას და ღვთის გმობას უფრო ძლიერად ამობენ. შენ თუ კეთილი და პოვლად მოწყალე ხარ, ნახე სად გაგვიშვი როგორ ვიტანჯებით. მიხვდით რა დღეში არის ეს ხალხი. ღმერთმა დაიფაროს ამისაგან ყველა. ჩვენი თანამემალუნენი, ჩვენი მოძულენი და მტრების და ღმერთმა ჭკუაზე მოიყვანოს სინანული მიწეს და ეკლესიის წიაღში დაბრუნებულიყვნენ და დადუმებულიყვნენ. თუ არ შეუულიათ სინანული და აღსარების თქვა თავის გულში მაინც ეთქვა ღმერთო გვაპატიე. და გაჩუმდნენ მაინც ქრისტეს უღებზოლებია ქრისტეს ვერ მოუგებენ ქრისტეს ვერავინ ვერ მოუგებს უკვე წინას არ გადაწყვეტილია რომ კრავმა უნდა გამოიმარჯოს და მეორედ მოსვლის წინ კრავი და ეკლესია გამარჯვებულები შეხვდებიან და მადლობა ღმერთ ჩვენ ამ ეკლესიის წევრები ვარ და შვილები ვარ ეკლესიაში შეიძლება იყოს უხრისი ადამიანები რა ქრისტეს 12 მოციქულში ერთი უნდა ყავდა განა 70 მოციქულში 6 არ განკვეთეს მოციქულობიდან 12-ში ერთი ყოველთვის იუდა იქნება, მაგრამ 12-ში 11 ქრისტეს ერთგულია და გამარჯვები ხდება ქრისტეს დიდებას. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაკურთხოთ. კიდევ ერთი სიტყვები არის. ალბათ მეტი აღარ ვილაპარაკე, ამ ადამიანზე აღარ ის ამაზე ამდენ ლაპარაკე. როდესაც გამოვიდნენ და ჩვენ მაცხოვარს დიდი შეურაცხყოფა მიაყენეს ფაქტიოს მიჯვარც მას ფეხქვეშ გათელეს და შეურაცხყვეს ამას დიდი შეურაცხყოფა ქრისტიანებისთვის არაფერი არა რაც ილაპარაკეს რუსთავი ორის ეთერში როდესაც ქრისტქვეს რომ ვითომ რაღაც უკვილო ხუმრობა ეგონათ იყო და სინამდვილეში ღვთისმობა გამოუვიდა და თუ არ შეინანეს მე ფიქრობ ძალიან ცუდად ექნება საქმე და ჯობია შეინანონ და იქ გამოვიდა ერთ-ერთი წამყვანი და იძახის რომ ესო რა მარტო მართმადიდებლების საკუთრება კი არ არის ქრისტეო ყველა ქრისტიანისაო ძალიან კარგად ჩანს, ვისთვისაც ქრისტე საკუთრება და ძვირფასია და ვისთვისაც ქრისტე არ არის ძვირფასი. მართლმადიდებლები ნამდვილად აღშფოთდნენ, შეშფოთდნენ და გამოიყვანეს რამოდენიმე, რომელიც საერთოდ აღარ მინდა ხამ ხალხზე ვილაპარაკო. ეხლა არ თუ საჭირო ჩალაპარაკოთ. და ეგ გამოიყვანეს ერთი ქალი, რომელიც ეპისკოპოს რუსუდანათი წოდებდა. შერეს ეს არის პირდაპირ ღვთისმობა და შეურაცხყოფა პირდაპირ წერია რომ დედანი ტაძარში დუმდნენ. ნახეთ რას ლაპარაკობს მოციქული პავლე. ქალებიო ტაძარში ჩუმად იყვნენო, ხმა არ ამოიღონო. თუ რამის კითხვა უნდაო, ქადაგებაზე კი არ არის. სახში მივიდნენ და იქ კითხონ თავის ქმარსო, რომ თავისი ადგილი აქვს მიჩენილი ქალს ეკლესიაში, თუმცა საპატიო ქალწულ მოწამეები და წმინდა მოციქულთა სწორი ნინო და ყველა წმინდა ღვთისმშობელი ძალიან დიდები არიან ჩვენთვის და ყველაზე აღმატებულები, მაგრამ თავისი ადგილია. წმინდა ნინო მართალია საქართველოს მოაქცია, მაგრამ თვითონ კი არ დაიწყო ხალხის მონათლა. ეპისკოპოსები გამოიწვია ანტიოხიიდან, ეპისკოპოსებმა კაცებმა დაიწყეს მონათლა, რადგან რომ ქალი არ შეიძლება უდემსაყურებას აღასრულებდეს. ქალს როდესაც განწმენდის ღები აქვს ტაძარში ჩვენ შემოდის. როგორ შეიძლება ქალი აკურთხებდეს კაცებს გვდლება თავზე ხელსადებდეს ეს არის ღვთის თანამედროვე ქალთა უფლების დათვის კონვენციით კი მაგრამ ღვთის და ეკლესიის სამჯოროთი ეს არ შეიძლება აი წარმოიდგინეთ ქალი ყავთ ეპისკოპოსი მეტი არაფერს ეს უკვე ღვთის გმობა და აი ეს ქალი რას ლაპარაკობს ახლა უსმით იესო ქრისტეო პროვოკაციულად იქცეოთ
როდესაც შაბათ დღეს უკურნავდა ხალხს, შეიძლება ხო შეიძლება შაბათს არ განეკურნა, მაცხოვარზე ლაპარაკობს ხელს. და ესო 300 ლარიანი ჯარიმების თოლფასია, წარმოიდგინე. ეხლა როგორ აი ამათვის ქრისტემ მათი საკუთრება ქრისტე? ქრისტე მათთვის უცხოა. იმიტომ რომ ქრისტე სიტყვა მათთვის მიუღებელია. ჯერ იმიტომ რომ ქალია და ეპისკოპოსობს. და მეორე ისეთ კადნიერებ ისე კადნიერდება და ისე თავხედება. როებს ლაპარაკობს მაცხოვარზე, წარმოიდგინე. აქიდან ჩანს ვისთვის არის ქრისტე? უფალი, უფალთუფალი, სული, გული, ყველაფერი. ეს ჩვენთვის ეს არის, ჩვენი მაცხოვარი და ჩვენი მცნელი. და მათი ჯობია გაჩუმდნენ. რაც უფრო ნაკლებს ილაპარაკებენ, მით უფრო ნაკლებ დასაცინები გახდებიან ყველაზე ნაკლები რომ ვილაპარაკო, ჯორსულაც ავი. და სამწუხარო კიდე ისე რომ ქალთემზე ზოგიერთი მართლმადიდებელი სურათს იღებს და დებს, საერთოდ გვდელია თორე კი საკითხავა. ხელია გადახვეული. და მეგობრულად იდებს სურათს. მაგრამ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ. გარდა იმ თორ 11 მოციქულისა, რომელიც ოსანას ზახილით მიყვებოდა, იუდა ისკარიოტელიც იყო, რომელიც გაყიდა. ამიტომ თუ ესეთი ადამიანები შეხვდებიან, ამან არ უნდა დაგვაპრკოლოს, არ უნდა შეგვაშინოს, არ უნდა დაგვაპრკოლოს და ვიცოდეთ. იუდას გარდა ქრისტეს ყავდა პეტრე, ნათანაელი, ბართლომე, იოანე მოციქული, რომლებმაც სისხლის კი დაღვარეს ქრისტეს სახელის დასაცავად და მისი სიტყვის საქადაგებლად. მერთვა დაგლოცოთ, მერთვა გაკურთხოთ, მერთვა ჩვენი ეკლესია დაიფაროს. დედაღვთისმშობელი შეგვეწიოს. აჯანყებულები არიან ეკლესიის და მართლმადებლების წინააღმდეგ. თემსოფლიოში, მაგრამ ესეთი აჯანყებები ბევრი ხდებოდა, ჩვენ თუ სწორად მოიქცევით, თავის აჯანყებულ ხოლებზევე თვითონვე წამოეგები. ვერთმა, როგორ ჩვენა მოიქცეთ სწორად? თამდაბლობით ქრისტიანობით და ღვთისასოებით. ლოცვით, ვედრებით, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის თხოვნით. ჩვენ ღვთისმშობლის დაუჯდომელზე ვკითხულობდით, როდესაც ხაზარებმა მალყა დაარტყეს კონსტანტინოპოლსთან. თელიერი როდესაც იწყებს ლოცვას, ვედრებას ღვთისმშობლისადმი, რამოდენიმე შემთხვევა, არაბების შემთხვევა, ხაზარების ყიჩაღების შემოსევის შემთხვევა არის. ყოველთვის როგორ იფარავს ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი ქრისტეს ეკლესიას, იესო ქრისტეს სხეულს, ქრისტეს ეკლესიას. და ახლაც მე ვფიქრობ ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს უნდა მიმართოთ ხოვნით, ვედრებით. აი სიტყვები უწმიდეს მარა ერთხელ თქვა მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხეულო, ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შეგესავთ არა დავეცნე. არამედ განვერნე წინამდგომთა მტერთაგან, რამედ შენ ხარ ცხოვრებანად ესავისე ქრისტიანეთეს. აი ეს სიტყვები დღეში 12 ჯერ მაინც თქვათ, ეს თქვა პატრიარქმა. ვინც ამას ვერ შეძლებს, ისე თქვას, ვინც ამას არის ის ეს ყოვლადწმიდა ღვთისმშობელო შეგვიწყალე და დაგვიცავე, დაგვიფარე ჩვენ. ამ ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდნენ, ან მოწყალებისა კარი განგვიღე, ან ღირსას შეშმარდათ, რაც გვაქვს. ვეუბნოთ დედა ღვთისმშობელს, რომ მისი საყვარელი ძის, იესო ქრისტეს, სხეული ქრისტეს ეკლესია დაიცვას და დაიფაროს. განამან არაღასრულა პირველი სასწაული, როდესაც მისი თხოვნით მოხდა, როდესაც ქრისტემ წყალი გვინოთ აკურთხა. ეხლა ცხოვოთ ღვთისმშობელს, რომ დაგვიფაროს და აუცილებლად დაგვიფაროს. ოღონდ ჩვენ უნდა მოვიქცეთ სწორად. მერთმა გაკურთხოთ, მერთმა დაგლოცოთ, მერთმა დაგიფაროთ. და ყოველწმინდა ღვთისმშობელი შეგვეციოს. ამენ.